ამერიკის შეერთებული შტატები გადაწყვეტილებით თურმე თურქმენული გაზი ევროპისთვის მიწოდება საქართველოს გალით უნდა მოიხდესო კაცო. კარგი და გადასალები, მაგარი ჯობია. ეხლა იმის დასამტკიცებლად რომ საქართველოს ზად არის გაიგე აი ამ გამოწვევითვინა, ვიხილოთ აი ეს ფოტო. აი დაიხედე. ბათუმში კორპუსში გაზი ფასადზევე გაიყვანეს მშენებლო. აი ჩვენ დასამალი არაფერიც არ აგვაქვს უკაცო, მა ეგრია. ეგრია რა. გაზ ევროპისთვისაც გავატარებთო ჩვენცა გამოვიყენებთო და მრიცხველებით და 1000 მაიმუნობით კი არ დავიწყებ დათვლასაო კაცო. არა ოჯიგარო, არ გადაიხდი, გამოვაძროთ აემილსაო და ვკეცავ თუ ამოინდებ ფიღლიაში და წავიღებ ჩინაო. გაიგე, დიონ მერე უკანა. ო, მოკლედ ამერიკა აქ ხავართ, გაიგე? აბა შენიცი.